Modeli da telezamqvani Nuke Koshkelishvili sakartveloshi mis amerikel meughlestan da shultan ertad imqopeba. Tsdilobs chvens kveqanashi rogorc zapkhulshi aseve zamtarshi chamovides. Qovel vizitze ki siakhlebi da tsvlilebebi khvdeba, rastan adaptatsiats chotati ujers. Ro chamovidi puli da mogda shetsvlili. Ან ვეღარ ვცნობდი, მე ხთი მე წავედი, სხვა ფული იყო, ახლა ჩამოვედი სხვა ფულია და ხო, რაღაცები მხვდება, აი მაგალითად გზა რო ვიცი რომ აქეთ მხარეს არის, ახლა უცბად აქეთ მხარეს არის და აი ტვინი მიდუხს ყოველჯერზე, იმიტომ რომ ვერ ვეგუები სად არის საპირისპირო გზა სად არის, ნუ აი მოკლედ. ამერიკასა და საქართველოს შორის მთავარ განსხვავებას ადამიანების დამოკიდებულებაში ხედავს. თავიდან ვერ ეგუებოდა, თუმცა ახლა ამერიკაში ცხოვრებას შეეჩვია. მისი ცხოვრება მთლიანად დაკავშირებულია შვილთან, რომელმაც მისი რიტმი მთლიანად შეცვალა. ახლა სხვა ეტაპი დადგა ჩემს ცხოვრებაში და ახლა უპირველეს ყოვლისა არის ბავშვი და ოჯახი და შესაბამისად ალბათ ამიტომაც არის ამაზე აქცენტი გაკეთებული ჩემს მიერ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი რეალობა. ბავშვის აღზრდაში აქტიურად არის ჩართული. მისთვის უპირველესია, რომ ოლივერმა სიყვარული ისწავლოს. და არაფერზე ზედმეტად გადამეტებით არ ვარ ჩაციკული. ისეთი რა, ძალიან თავისუფალი აღზრდის სტილი მაქვს, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვმა იგრძნოს სიყვარული. ამის იქით მე ვფიქრობ, რომ აღზრდის წესები, რაღაცა წიგნები კი წავიკითხე რაღაცები, მაგრამ ნუ დიდად თავს ამიკლო. მეორე შვილის სკოლის დიდი სურვილი აქვს, თუმცა ამ ეტაპზე მისთვის ეს სირთულესთან ასოცირდება. ხო ეძახიან ბავშვს აღზრდა არის რთული. აი მე ორსულობა და განსაკუთრებით როცა ბუნებრივ უკვებას ამყავ და აი ეს ჩემს იყო წამება. თან ნამუსი გჭამს, იმიტომ რომ თუ არ აჭამე რა თუ არ აჭამე, ხო? ამიტომ ყველა ვარიანტში აჭმე. ვაჭამე 1 წელი და 3 თვე. და მოვკვდი ბოლოს. აი ძალიან დაღლილი ვიყავ. არაფერს თავი მქონდა ეს თავიდან ბოლომდე ესე იგი იღებდა ჩემს ვიტამინებს, ყვილები დამცვიდა თმები, რაც მქონდა დამცვიდა ყველაფერი და გამოფიტული ვიყავ და ელემენტარულად აი მაღაზიაში გასვლის დროსაც ფიქრობ რომ აი მე ჭამო ხوارო წავს. ეს ხوار არის. აი ღვინოსაც ვერ მოწრუპავ რომც მოგინდეს რა ეოდნა განიტვირთო, იმიტომ რომ ბავშვს აჭმევ. აი ყველან ყავას ვერ დალე, მე ყავას არ ვსვამდი, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ გამეცუდა დაზინებოდა და აი მოკლედ აი ეს 1 წელი და 3 თვე მე დავიტანჯე და მანამდე კიდე ორსულობა და საბოლოო ჯამში ეს გამოდის რაღაცა 2 წელიწად ნახევარი და ძალიან რთულია. აი ეს ჩემთვის იმდანაც რთულია, რომ ჯერ არ ვარ მზად მეორე ბავშვის, თუმცა მე ისე ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ ხალთავში რომ დამარტყა, შეიძლება უცხოდ თქვა, რომ მოდი ბენდ კიდევ ერთი გავაგოროთ. ბავშვ ძიძის გარეშე ზრდის, ამბობს, რომ დღის განმავლობაში ძალიან იღლება და ბრასდება იმ ადამიანებზე, რომელთა თვალშიც დედობა მარტივი საქმეა. ადამიანებს კი მოუწოდებს, რომ სახლში მჯდომი დედები არ დააკნინონ. ინცეკუია სცენაზე სალტოები მიკეთები, ესე არ დაუღლილოა როგორც ახლა ვიღლები. ამიტომ როცა იციან ხოლმე ზოგმა ადამიანებმა, რომ უი მე ის სახლში ზის ბავშვთან ახლა დიდი ამბები მუშაო. აი მინდა ხომ რომ გავქონო და ვთყლი შემდრის ხალის სახლში რო ზის ის არის ყველაზე დაღლილი და დაკანცული და არა სამსახურში რო გადიხარ და კი მუშაობ გასაგები რასაც არ უნდა აკეთებდე სახლსა შენებდე ხო პირობითად. იქ ორი წუთი ვიღაცას დაელაპარაკები, იქ ტუალეტში გახვალ როცა გინდა, მე ტუალეტში ვერ გავყავ როცა მინდა, იმიტომ რომ ბავშვი მომყვება. და ეხო ხვდები აი ეს ყველაფერი აი საბოლოო ჯამში დღის ბოლოს ხარ გათიშული, გაუბედურებული და ჩემი ქმარი რომ მოდის რომ აი მე დავიღალე, მინდა ხომ რა ხელკუღმა ერთი ვთხლიშო მაგარი, რომ რას ნიშნავს დაიღალე. ოლივერს ყველაზე მეტად ბენსა მსგავსებს. საკუთარ კარიერულ მომავალზე ჯერჯერობით გეგმები არ აქვს. ამერიკაში მისი ცხოვრება ხანგრძლივი პერსპექტივაა, თუმცა საქართველო მისთვის მაინც უპირველეს სასურველ საცხოვრებელ ლოკაციას წარმოადგენს. ამიტომაც ფიქრობს, რომ წლების შემდეგ სწორედ საქართველოში განაგრძობს ცხოვრებას.